ეს ბოძი, რომელსაც ფოტოზე ხედავთ რამდენიმე თვის წინ სოფელ მოხისში, ადგილობრივების თქმით დასუფთავების სამსახურის ავტომობილის დაჯახების შედეგად გადავარდა. მოსახლეობის არაერთი მოთხოვნის მიუხედავად ყურადღება აღარავის მიუქცევია. საკითხი ქარელის საკრებულოს ხდომაზე ხმამაღალი დაპირისპირების საგანიც გახდა. ბატონო ირმა, ქვენი კეთილმოწყობის სამსახურს ეკუთვნის ნაგვის მანქანა. ნაგვის მანქანა 5 ივლისს კარგად გამახვილეთ ყურადღება. 5 ივლისს მოტეხათ ჩემ უბანში დიდი თავის ცემენტიანი მიანა საყრდენი ის ბოძი. ელექტროენერგიის არა, გაზის, რომელსაც უჭერია დიდი საყრდენი მილი. საყრდენი მოტეხა თავის იმით და გდია ისე იქ დადის კვადროციკლი, მოტოციკლი, ბავშვი დიდი. გვერდზე მივდეთ რაც შეგვეძლო, მაინც გზას უშლის ხელს. ვინც სამუთხალი ხელხაზე დავლეკე ზვიადის ადრიან ქონდა რომ დამეკა. ქვენმა მანქანამ ძღოლმა შემთხვევით დაეჯახა და მოტეხა. დღესაც დასაკეთებელია ის ბოძი. ის ხო ჰაერშია ის გასკანტორის უფროსაც უთხარი ხელხაზე დავლეკე არაკეთებენ. ეხლა ეს მძღოლი მოიყვანეთ, ვინც იჯდა 5 ივლისს გაარკვეთ და ის ბოძი მოიმოვიდეს და ჩასვას იქა. იმ დღეს ბავშვები ლამის დაიხოცნენ, კვადროციკლიდან გადმოცვიდნენ და ზედ იმაზე გადაიმასახნენ. იღბალო თავი არ დააკეს. აი ამხელა ბეტონით გდია, შემიძლია მე იმ წუთშიც სურათი წარმოგიდგინო. საკრებულოს თავმჯდომარე ამბობს, რომ ბოძი ეგრეთ წოდებული გასკანტორის სამსახურმა უნდა გააკეთოს, თუმცა როდის არ დაუკონკრეტებია. კეთილმოწყობის სამსახურის საქმე არ არის ეგ ბოძის, ეგ არის გასკანტორად. დასუფთავების სამსახურის მანქანაზე საუბრობდა ბატონო. ხო, კი ბატონო, მოხდა შემთხვევა და ის დაეჯახა, მაგრამ როგორც ასეთი ეს არის გაზის ხალხმა უნდა გააკეთონ, იმიტომ რომ იმათი ისა. კეთილმოწყობის სამსახურის მანქანამ დააზიანა. ხო კი ბატონო, მოხდა შემთხვევა და დიდი მანქანა აკეთოს, თქვენ რას ფიქრობთ ამ საქმეს, აქ მოიკითხავთ თქვენს რო ეს მოკითხულიცა გვაქვს. კი ბატონო, მოკითხულიცა გვაქვს. მე შევხვდი ბატონ გივი ბუზიაშვილს და შემიძლია რომ ახლო მომავალში გააკეთებენ აუცილებლად, იმიტომ რომ გასთან არის ისა და ის რო არც მე და არ თქვენ ალბათ უფლება არ აქვს იქ ცოტა სხვანაირი ტექნიკური გამართვა უნდა რა. შეგახსენებთ, რომ სოფელ მოხისში ბოძი დასუფთავების ავტომობილმა 5 ივლისს მოტეხა, თუმცა როდის მოხდება მისი ხელახალი დამონტაჟება, ზუსტი დრო უცნობია.